მე ვარ მომღერალი მოცრავი და მოდელი და უბრალო ლამაზი ქალი. აქ ვჯდები. შეიძლება თქვენი სახელი და გვარი მითხარით? მე ვარ ჟანა წითლაური, მომღერალი, მოდელი, მოცრავი და უბრალო ლამაზი ქალი. დაოჯახებული ზანდებით? რა გაინტერესებთ ამ დანამდვილებით? აი რა ზეგაქცეთ პასუხი. დამთავრდა დიზაინერობის კოლეჯის საზღვარგარეთ კიშინოვ მოლდავეთში. იქ იყო დიზაინერობა, არამედ ჩაც, რამედ უფრო იყო მაკიაჟი. დღეს ჩემი ხელით გაკეთებული მაკიაჟი. რანომერსაც მე ვასრულებ, ჩემ ისტორიას ნიჭიერში არ ახსოვს. მე ვქნები პირველი და ერთადერთი. Wrecking ball-ი გველოდება თავს დაავდო. ვაი, მე ეგრე არ ეგეც არ ვიცი. შენ ხო ტარიოსი არის მეტი, არაფერი არ არის. ქევანდეს საღამოს ნიჭიერი სცენაზე საოცრება მოხდება. ამარჯობა, მოგზაუბრეთ. გაგვეცანით. მე ვარ ჟენე წითლავი, მომღერალი, მოდელი, მოცხოვრი და უფრო ლამაზი ქალი. სამეულებრივი, რამდენი პროფესია ქონია რა ლამაზი. სად მოდელობდით? საზოგადოდ კიშინოვში. ძალიან კარგი და საცურავდით? ლაგუნა ვერაზე. ესეც კარგი. აქ რა უნდა ქნათ? სანაც უნდა ვიმღერო. ესე იგი, მოდელი არის, სურავს და თან მღერის, გენიალურია. თხოვ, სცენა გელოდება, შესცურეთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგვიყევით თქვენ შესახებ, რა იდეით მოხვედით? მოვედით, რომ გავიმარჯო ნიჭიერში. ვაა! რა თქმა უნდა. გარწმუნებული ვარ, ასეც მოხდება, მაგრამ რა გინდათ, რომ გვაჩვენოთ დღეს? მღერი და ბურთულაზე რაკეთებილეთ. ამიტომ გიჟდები ჩვენ ნიჭიერზე, მინდა გიცხადოთ. საოცრებს შეხვდები ახან და ახან. ნახოთ. გისურვებ წარმატებებს. დაიწყეთ. ანუ, რასაპირებს როგორ ვთქვა? ჟანა? ხო. აი, მოცეკვავია, მოდელია, მოცურავია. აქ არის ბურთი. აჰა.